Όσα Ιησούς διάρρης λαπαράκι, Ιησούς εκκλησίας διά λαπαράκι. Όσα Χριστές εκκλησίας διά λαπαράκι, Σεν διάρρης λαπαράκι, τα Σεν διάρρης λαπαράκι. Ράδγαν. Ράδγαν Χριστές εκκλησία. Εσάρις σουλιέρι σένοβα. Σουλιέρι τάτζάρι. Ρομελίτς σέντεμπα ίσετ σατζίρκουελζε, σαπούτζουελζε, ρίσι κουακούτχεδίτς, τίτον Ιέσο Χριστέ γάχλαουτ. Αμήτωμα τσάρις εκκλησία ουρχεύει. Αμήτωμα τσ εκκλησίας βέρα περιβέρ τάτζελεύς. Δα σέντεμπα μοτσικούλεβις δα წინასწარ მეტყველების სიტყვაზე, რაც თავის მხრივ ასევე იესოზე ამ ქვაკუთხეზე არიან დაფუძნებული. ეს არის საძირკველი შენობის, ეს არის საფუძველი შენობის. Და თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული წევრი ეკლესიისა არის ნაწილი აი ამ შენობის. Აი ამ სულიერი შენობის, ამ სულიერი ტაძრის, დიდება იესოს. ეს დიდებული ეკლესია არის და მე და შენ ნაწილი ვართ აი ამ დიდებული ეკლესიის. ხოლო როგორი ნაწილი და რანაირი ნაწილი და როგორ მიიღწევა ეს, პრინციპში საუბარი კი იყო ამაზე მწყემსმაც გამახვილა ყურადღება სიტყვაშიც იყო ეს ყველაფერი ნახსენები და მე შევეცდები რომ აი ეს აზრი კიდევ უფრო მეტად განვამტკიცო კიდევ უფრო მეტად ჩავღვარო თითოეულ ჩვენთაგანში რადგან ჩვენ უბრალოება არა ვართ ჩვენ შემთხვევითობა არა ვართ ჩვენ ვართ იესო ქრისტეს დიდებული ეკლესიის ნაწილი მადლობა ღმერთს ამისთვის უთხარი შენს გვერდით მჯდომს, შენ დიდებული ეკლესიის ნაწილი ხარ. ჩემი სათქმელი საიდანაც მინდა გაგიზიაროთ, ძირითადად მე ეფესელთა წერილის გარშემო ვიტრიალებ და ამ ადგილიდან, ამ წერილიდან ადგილებს გამოვიყენებ, დავეყრდნობი. ეფესელთა წერილში ვიმოგზაურებთ, ფიქრობ ერთ-ერთი ძლიერი წერილი არის ეფესელთა წერილი. Გიყვართ წერილებში მოგზაურობა. წმინდა წერილებში მოგზაურობა გიყვართ? ისევ ბევრი იკავებს თავს. როცა ღმერთის ეკლესიაში ხარ, თქვენი ხელები სულ აწეული უნდა იყოს. ყველაფერზე თანახმა უნდა იყოთ. ღმერთის დიდებაზე, ღმერთის თაყვანისმცემლაზე, ეკლესიის წევრობაზე. წერილებში მოგზაურობაზე, ლოცვაზე, მარხვაზე, ყველა შეკრებაზე, თქვენი ხელები აწეული უნდა იყოს, ყველაფერზე თანახმა უნდა იყოს. ჰალელუია, დიდება იესოს. კარგით, მოდით ეფესელთა მესამე თავიდან წავიკითხოთ ერთი ნაწყვეტი. მე 14:21-ე მუხლები, ვისაც გააქვთ ბიბლია სახარება, ადევნეთ თვალი ჩემთან ერთად ამ ნაწილ სერილიდან. მესამე თავიდან ვკითხულობ მე 14-ე მუხლიდან. ამისათვის ვიდრე მუხლს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მამის წინაშე. ვის მიერაც იწოდება ყოველი მამობა ცაში და დედამიწაზე. რომ მოგცეთ ძალა თავისი დიდების სიმდიდრით რათა მისი სულის მეშვეობით გამტკიცდეთ შინაგან კაცში ისე რომ რწმენით დამკვიდრდეს ქრისტე თქვენს გულებში და იყოთ ფეზგადგმულნი და დაფუძნებულნი სიყვარულში
Rata shezulot khvela tsmidastan ertat chatsdet ra aris sigane sigrze simagle da sigrme da sheitsnot khristes siqvaruli tsodnas rom aghemateba rata aghivsot sruli khtiuri sisavsit kholo mas visats chvenshi mokmedi zalit sheudzlia ganuzomlat metis keteba ვიდრე ჩვენ ვთხოვთ ან ვფიქრობთ მას დიდება ეკლესიაში ქრისტე იესოში და ყველა თაობაში უკუნითი უკუნისამდე ამენ დიდება იესოს ხდებით რასთანა გვაქვს საქმე ხდებით ვისთანა გვაქვს საქმე მოციქული ამ ნაწყვეტს იწყებს სიტყვებით ვიდრე მუხს ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მამის წინაშე ვის მიერათაც იწოდება ყოველი მამობა ცაში და დედამიწაზე ჩვენ ღმერთანა გვაქვს საქმე დიად ღმერთთან შემოქმედ ღმერთთან ის არის ცისა და მიწის ღმერთი. და ამავე დროს ის არის ჩვენი ზეციერი мама. ის არის ცისა და მიწის ღმერთი. და ამავე დროს ის არის ჩვენი ზეციერი мама. მოციქული ამბობს ვიდრე კო მუხსო მის წინაშეო. მუხლის მოდრეკვა გულის მოდრეკვა ქედის მოდრეკვა ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთის წინაშე ეს სირცხვილი არ არის აქ მოსარიდებელი არაფერია როცა ღმერთის წინაშე ვიდრექთ მუხლს როდესაც ვიდრექთ გულს როდესაც ვიდრექთ ქედს ჩვენ ამით მის ღმერთობას ვაღიარებთ და ჩვენ ამით მის მამობას ვაღიარებთ და როდესაც ჩვენ ვიდრიკებით მის წინაშე მაშინ ის იხრება ჩვენსკენ ჩვენს წამოსაწევად ჩვენს საკურთხევლად ჩვენს ფეხზე დასაყენებლად ჩვენს განსამტკიცებლად დიდება უფალს ამისთვის. რამდენი ხანია მუხლი არ მოგიდრეკია მის წინაშე? რამდენი ხანია გული არ დაგიგლეჯია, არ დაგიფერთხია მის წინაშე? რამდენი ხანია ქედი არ მოგიხრია მის წინაშე? რამდენი ხანია არ გართხმულ ხარ მის წინაშე? რამდენი ხანი არ აგიღიარებია მისი ღმერთობა მისი უფლობა მისი მამობა როცა ადამიანი წყვეც გულის მოდრეკვას როცა ადამიანი წყვეც მუხლის მოდრეკვას როცა ადამიანი წყვეც ქედის მოდრეკვას ის ამით ამბობს რომ მე შენს დამოუკიდებლათაც შემიძლია ვიცხოვრო. მე შენს დამოუკიდებლათაც ვიცი, როგორ ვაწარმო ჩემი ცხოვრება, როგორ წარმართო ჩემი ცხოვრება, როგორ მოვაგვარო ჩემი საქმეები. მუხლის მოდრეკვა, გულის მოდრეკვა, გულის დამსხრევა, თავის დამდაბლება. ქედის მოდრეკვა და ხშირად ეს ქედი და ეს ნება და ეს გული ძალიან მოუდრეკელია ძალიან მაგარია ძალიან ეგოისტურია ძალიან საკუთარ ნებაში და ინტერესში არის მაგრამ მისი მოდრეკვა მისი დამსხრევა მოხრა
დაღიარება მისი ღმერთობის, მისი მამობის ჩვენს ინტერესში არის. და მისი ეკლესიის ინტერესში არის. ხშირ-ხშირად მოიდრიკე ძვირფასნო მუხლი მისინაში. ხშირ-ხშირად მოიდრიკე გულები მისინაში. დაფერთხეთ თქვენი გულები. ხშირ-ხშირად მოიდრიკეთ ქედი, განსაკუთრებით მაშინ, როცა გონიათ, რომ დგახართ, როცა დარწმუნებულები ხართ, რომ იცით. როცა გონიათ, რომ მიაღწიეთ, როცა ფიქრობთ, რომ შეგიძლიათ. ხშირ-ხშირად მოიდრიკეთ გული, მუხლი, ქედი მისინაშე და ის თავისი დიდებული სულით გაკურთხებთ. გაგამდიდრებთ, განგამტკიცებთ. ნახეთ, მოციქული ამბობს, რომ ვიდრეკო მუხსო და რისთვის იდრექს მუხს, რომ მოგცეთ ძალა თავისი დიდების სიმდიდრით, რათა მისი სულის მეშვეობით გამტკიცდეთ შინაგან კაცში. აი რატომ იდრექს მოციქული პავლე მულს, აი რატომ აღიარებს მის ღმერთობას, მის მამობას, რატომ აკეთებს ამას ხშირად, გამუდმებით, მოწიწებით, მოგრძალებით, სიყვარულით, პატივისცემით. მას უნდა, რომ ძალა ქონდეს და მან იცის, რომ ეს ძალა ღმერთის სიმდიდრეა, მისი დიდებულება არის. და მას უნდა, რომ ძლიერი იყოს შინაგან კაცში. მას უნდა, რომ მდიდარი იყოს ღმერთის ზალით, ძლიერი იყოს ღმერთის ზალით, მტკიცე იყოს ღმერთის ზალით. ის ტიმოთესაც ეუბნება, იყავი ძლიერი მადლში, რომელიც ქრისტე იესოში არის. იყავი ძლიერი მადლში. და როცა მოციქული პავლე ლაპარაკობს, რომ მტკიცენი ძლიერები ვიყოთ შინაგან კაცში. შინაგან კაცში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გულისხმება სულიერი და მშვინვიერი ადამიანი. სულიერი და მშვინვიერი ადამიანის ერთობა. უფრო სწორად თუ ვიტყვით, ჩვენ სულიერ კაცში, ჩვენ შინაგან კაცში არის მთელი სიმდიდრე ღმერთისა, მთელი ძალა ღმერთისა. მაგრამ პრობლემა იმაში არის, რომ ჩვენი მშვინვიერი კაცი ყოველთვის ვერ არის მოწყობილი ჩვენ სულიერ კაცზე. მთელი სიმდიდრე ღმერთის სისავსისა არის ჩვენ სულში. მისი ძალით, სიყვარული და ყოვლის შემძლეობით, მაგრამ ყოველთვის ჩვენი მშვინვიერი კაცი, ანუ ჩვენი ფიქრები, ჩვენი აზრები, ყოველთვის ვერ არის მოწყობილი მასზე. ვერ არის მოწყობილი მის ხმაზე, ვერ არის მოწყობილი მის სიტყვაზე, ვერ არის მოწყობილი მის მორჩილებაზე, ვერ არის მოწყობილი, რომ ვიფიქროთ იმ აზრებით, ვიფიქროთ იმ ფიქრებით, რომელიც წმინდაა, რომელიც სათნოა, რომელიც მოწყალია, რომელიც მიმტევებელია, რომელიც პატიებელი არის. არის განსხვავება ჩვენს მყოფ სულში მის სიდიადესა და ჩვენი აზრები და ფიქრებით მის აღქმაში. არის განსხვავება და ხშირად დიდი განსხვავება არის. ხშირად ჩვენ აი ეს დიდებულება, აი ეს ძალა, აი ეს თანდასწრება, რომელიც მოდის ხოლმე და დღეს უხვი იყო ღმერთი აქ თავისი სულის გადმოღრაში, უხვი იყო ის თავის თანდასწრებაში, ეხლაც უხვი არის ის, ეხლაც აქ არის მისი სული, ეხლაც მისი სულის თანდასწრება არის. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ერთ წამში ერთი რაღაცის გააზრებით შეგვიძლია სულ ყველაფერი ეს დავკარგოთ, სულ ყველაფერი ეს მოსპოთ. პრობლემა ის არის, რომ ღმერთის სული ჩვენ სულშია, ჩვენს გულშია, მაგრამ ჩვენი აზრები ყოველთვის ვერ ეწყობა მას, ჩვენი აზრები ყოველთვის ვერ მიყვება მას, ჩვენი აზრები ყოველთვის ვერ აირეკლავს მას. და როდესაც მოციქული გვეუბნება, რომ გამტკიცდეთ შინაგან კაცში, ეს იმას ნიშნავს, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ჩვენი აზრების სადარაჯოზე.
ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი ფიქრებისა და რაჟოზე. ჩვენ უნდა ვიფხიზლოთ ჩვენს ფიქრებში. თუ ჩვენ გვინდა მასთან ერთობა, თუ ჩვენ გვინდა მასთან მოზიარეობა, ჩვენ უნდა წემსოთ ჩვენი აზრები და ჩვენი ფიქრები მისი სიტყვით, მისი სულით. ჰალელუია, დიდება იესოს. და არა მარტო აზრები. ჩვენ ნებაც გვაქვს, ჩვენ შვინი ვერ გაჩი, ჩვენი გადაწყვეტილებები, ჩვენი არჩევნები და ჩვენ სამწუხაროდ ისევე როგორც აზრებში სუსტი ვართ, სამწუხაროდ გადაწყვეტილებებში სუსტი ვართ. ჩვენ შეგვიძლია შევპირდეთ, მაგრამ არ შევასრულოთ. ჩვენ შეიძლება გადაწყვეტილება მივიღოთ, მაგრამ გადაწყვეტილება ბოლომდე არ მივიღვანოთ. ჩვენ შეიძლება თქვათ, მაგრამ არ გავაკეთოთ. ჩვენ სუსტები ვართ ჩვენს გადაწყვეტილებაში და ამას ამბობს მოციქული, რომ ძლიერნი ვიყოთ, მტკიცენი ვიყოთ. ასევე გრძნობები წეღან ჯონი ჩვენ სახეზე და ჩვენს გუნდება განწყობილებაზე ლაპარაკობდა. ჩვენ ასევე სუსტები ვართ ძვირფასნო ჩვენს გუნდება განწყობილებაში. ჩვენ ხშირად ჩამოვკვდირეს ჩვენი სახე. ჩვენ ხშირად ისეთ გრძნობებს მივეცემით ხოლმე, რომელი გრძნობებიც არ გამოხატავენ ღმერთის დიდებას, არ გამოხატავენ იმას, რომ გჯერა, რომ ღმერთის შვილები ვართ, გჯერა, რომ დახსნილები ვართ, გჯერა, რომ დიდი მეფის მოსვლას ველოდებით, გჯერა, რომ მარადიულობაში უნდა ვიყოთ, გჯერა, რომ ქრისტე გვყავს და ამით ყველაფერი გვაქვს. ჩვენ ხშირად შევსტირით იმას, რაც არა გვაქვს, რაც გაკლია, რაც გჭირდება. ჩვენ ხშირად აუყვებით ხოლმე ტკივილის, უქონლობის, ნაკლოვანების აზრებს და ფიქრებს და ამ აზრებს და ფიქრებს შესაბამისი გრძნობები მოყვება. ჩვენ სუსტი ვართ შინაგან კაცში და მოციქული პავლე ამბობს, რომ ვიდრეკ მუხს იმისათვის, რომ გამტკიცდეთ, ვიდრეკ მუხს იმისათვის, რომ გაძლიერდეთ, ვიდრეკ მუხს იმისათვის, რომ ძლიერი იყოთ, იმიტომ რომ ვინც თქვენში ცხოვრობს სინამდვილეში, ძლიერია ის. ის სინამდვილეში ძალის მომცემია, ის სინამდვილეში დიდებული არის და თუ მის დიდებულებას დაინახავ და მოიცნობ, შენ დაინახავ, რომ აღარაფერს აღარ გამოეკიდები მის მეც, აღარაფერს არ შენატრებ ისეც, რაც გაქვს, რადგან შენში მყოფი ღმერთის სული და შენში მყოფი ღმერთის ძალა ყველაფერს მოიტანს და გააკეთებს შენს ცხოვრებაში, რაც სინამდვილეში გჭირდება. თუ შენ გახასიათებს მუხლი მოიდრიგო მის წინაშე, თუ შენ გახასიათებს გული მოიდრიგო მის წინაშე, თუ შენ გახასიათებს ქედი მოიდრიგო მის წინაშე, მაშინ ის დიდებულება, რომელიც შენში არის, ის განგამტკიცებს აზრებში, განგამტკიცებს გადაწყვეტილებებში, განგამტკიცებს გრძნობებში და შენ ახვალ იმ დიდების სიმაღლეზე, რა დიდების სულიც შენში მკვიდრობს, შენში ცხოვრობს. დიდება უფას ამისთვის, ვირფასნო. რათა მოგცეთ ძალა თავისი დიდების სიმდიდრით, რათა მისი სულის მეშვეობით გამტკიცდეთ შინაგან კაცში. მოგცეთ ძალა. ზოგ შემთხვევაში მოციქული ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს ეს ძალა, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ამბობს, რომ მოგცეთ ძალა. ესენი ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. ეს ძალა ჩვენში არის, მაგრამ როდესაც ის ხედავს, რომ ადამიანები ამ ძალას არ იყენებენ, არ ერწმუნებიან, არ ემორჩილებიან, არ ათავისუფლებენ, როცა ის ხედავს, სისუსტეები ვლინდება, უძლურებანი ვლინდება, ის ამბობს, მოგცეთ ძალა. ის ფიქრობს ამ დროს, რომ კიდევ უფრო მეტი გჭირდებათ, უფრო წინ წაიწიეთ, უფრო გამდიდრდით, უფრო გაძლიერდით, დაინახეთ თქვენი მდგომარეობა, დაინახეთ თქვენი საჭიროება, დაინახეთ თქვენი სისუსტეები, რომ სუსტები აღარ იყოთ, რომ ძლიერები იყოთ, რომ გაძლიერდეთ. ორი რამის სწავლა გვჭირდება ძვირფასნო მორწმუნეებს. ერთი ღმერთის მიმართ
და ერთი ეშმაკის მოწინააღმდეგის მიმართ. ღმერთის მიმართ გვჭირდება გაგონება და მორჩილება. გაგონება და მორჩილება. დადგომა მის სიტყვაზე. წმენით დადგომა მის სიტყვაზე. მოშურნეობა მის სიტყვის. შეუპოვრობა მის სიტყვისთვის. გვჭირდება. და მეორე რაც გვჭირდება. გვჭირდება წმინდა აგრესია ეშმაკის მიმართ. წმინდა აგრესია უმართლობის მიმართ. წმინდა აგრესია ბოროტების და უწმინდურობის მიმართ. როცა წმინდა აგრესიაზე ვლაპარაკობ, მე ვგულისხმობ, აგრესია არა ადამიანის მიმართ, ვისგანაც შეიძლება ვლინდებოდეს. აგრესია არა წმინდა სულის მიმართ, რომელიც შეიძლება მართავდეს ადამიანს, ვისგანაც ვლინდება. ვერ გამდიდრდებით ღმერთში. ვერ გავძლიერდებით მისი ძალით. თუ ჩვენ ცხოვრებაში არ გვახასიათებს წმინდა აგრესია ეშმაკის უმართლო საქმეების მიმართ, უსამართლობის მიმართ, ბოროტების მიმართ, გარყვნილების მიმართ, ამაოების მიმართ, უმსგავსობის მიმართ, თუ არა გვაქვს აგრესია, თუ არა გვაქვს წმინდა აგრესია და ეს წმინდა აგრესია მაინდამაინც გამოხატული არა ადამიანებთან, ხალხთან ქვეყნიერებაზე თავისთავად, მაგრამ არსებული ჩვენში, ჩვენი უმართლობა, ჩვენი ტყუილი, ჩვენი სიცრუე, ჩვენი სიზარმაცე, ჩვენი უმსგავსობა. ვერ გადახვალ ერთან საბრძოლველად, თუ არ გათავისუფლდები ტრის ნაშთებისგან, რომელიც შენში ცხოვრობს. თუ სიამოვნებს და თუ გიამება ქვეყნიერება, ქვეყნიერების საქმეები, თუ ალიანსში ხარ ქვეყნიერებასთან, გულისთქმებთან, ამაოდიდებასთან, ამ ქვეყნიერებისა, თუ სიამოვნებს ყველაფერი ეს, თუ გენატრება ყოველივე ეს, შენ ვერ გადახვალ აგრესიაზე მტერთან. ძვირფასებო, დიდების ღმერთი, რომელიც ჩვენში ცხოვრობს, ეს არის ჭეშმარიტების ღმერთი. ეს არის წმინდა ღმერთი. ეს არის დიდების უფალი. და მას უნდა, რომ პირველ რიგში განგვამტკიცოს შინაგან კაცში. განმტკიცდე შინაგან კაცში, ეს ნიშნავს, კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი საკუთარი თავი. კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი შენი აზრები. კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი შენი გადაწყვეტილებები, სურვილები. კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი შენი გრძნობები, შენი ნდომები. კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი შენი თავი მისი სულისაგან, მისი ძალისაგან და ძალიან ყურადღებით უნდა იყო, ძალიან ფხიზელი უნდა იყო, ძალიან დაკურვებული უნდა იყო შენს თავზე, შენს ცხოვრებაზე, ძალიან დაკურვებული უნდა იყო არათუ შენს მოძღვრებაზე, შენს ფიქრებზე, დაკურვებული უნდა იყო შენს ცხოვრებაზე, უნდა იფხიზლო შენს თავზე. ერწამში შეიძლება ყველაფერი ააშენო, მაგრამ ერწამში შეიძლება ყველაფერი დაანგრიო. ერწამში შეიძლება აშენდე, მაგრამ ერწამში შეიძლება დაინგრე. ძალიან ყურადღებით უნდა იყო, ძალიან ფხიზლად უნდა იყო. ისე რომ რწმენი დამკვიდრდეს ქრისტე თქვენს გულებში და იყოთ ფევსგადგმულები და დაფუძნებული სიყვარულში, რათა შეძლოთ ყველა წმიდასთან ერთად ჩასვდეთ რა არის სიგანე, სიგრძე, სიმაღლე და სიღრმე, და შეიცნოთ ქრისტეს სიყვარული ცოდნას რომ აღემატება, რათა აღივსოთ სრული ღვთიური სისავსით. ნახეთ, ყველაფერი რწმენით იწყება. იესო ქრისტეს რწმენით, იესო ქრისტეს მიღებით გულში,
იესო ქრისტეს დამკვიდრებით ჩვენ შინაგან გაჩი. მაგრამ ამით არ მთავრდება, ეს მხოლოდ დასაწყისი არის. გრძელდება მისი შეცნობით, გრძელდება მისი შემეცნებით, გრძელდება ღრმად ფესვების გაშვებით მასში. ქრისტეს რწმენა დასაწყისია, ქრისტეს მიღება დასაწყისია. ეს სწორი დასაწყისია და ეს კარგი დასაწყისია. მაგრამ ქრისტეს რწმენას გაგრძელება უნდა, ქრისტეს შემეცნება შირდება. თუ ჩვენ წერილებს გამოვიკლებთ და ვინახავთ, რომ ვიყოთ ძლიერი მადლში, რომ ძლიერები ვიყოთ მასში, საჭიროა მისი შეცნობა. საჭიროა მისი შეცნობა. საჭიროა ბალღური რწმენიდან, დასაწყისიდან ზრდა, განვითარება. საჭიროა რწმენა გადაიზარდოს მორჩილებაში. საჭიროა სათნოებების ჩაწვდომა. საჭიროა მისი შეცნობა. შესაბამისად, მოთმინებაში, სულგრძელობაში, სიყვარულში, ღვთისმოსავობაში გარდასახვა ყველაფრის ამის. საჭიროა მისი შეცნობა. აუცილებელია მისი შეცნობა. მე არ ვამბობ, რომ მისი შეცნობა შეიძლება დედამიწაზე დასრულდეს. ალბათ მარადიულობა უნდა მის შეცნობას და შეიძლება ისიც არ იყოს საკმარისი. მაგრამ მორწმუნეებს დიდი სურვილი უნდა ქონდეს, რომ წინ წავიდეთ მის შეცნობაში, გავიზარდოთ მის შემეცნებაში. დავხვეწოთ ჩვენი ხასიათი. დავხვეწოთ ჩვენი ქცევები. მივემსგავსოთ მას. გამოუხატოთ ის. უნდა გავიზარდოთ მის შემეცნებაში. აქვე ამ წერილში მოციქული პავლე ამბობს: ამიტომ ნუღარ მოიქცევით ისე, როგორც იქცეოდ. ნუღარ იცხოვრებთ ისე, როგორც ცხოვრობდით. ჩვენ სულ სხვა ცხოვრება გვაქვს, ვირფასებო. ჩვენ სულ სხვა მოწოდება გვაქვს. ასევე სულ სხვა მომავალი გვაქვს. და იმ მომავლისკენ ასე ნელ-ნელა მივდივართ იესო ქრისტეს რწმენით და მის შემეცნებაში ზრდით. და როცა მოციქული ლაპარაკობს მის შეცნობაზე, მის შემეცნებაზე, ის ამბობს, რომ შეუძლებელია ეს ცალ-ცალკე ადამიანმა ინდივიდუალურად გააკეთოს. შეიძლება ცალ-ცალკე ყველა მრწმენა დავიწყეთ. შეიძლება ცალ-ცალკე ჩავაბარეთ თავი ღმერთს. შეიძლება ცალ-ცალკე მოვინათლეთ წყლით, ვიშვით ზეციდან, ან მოვინათლეთ სულიწმიდით. შეიძლება ეს ცალ-ცალკე გამოცდილება იყო პირადული, მაგრამ შეუძლებელი არის ცალ-ცალკე შევიმეცნოთ ღმერთი ჩვენ ამ შემეცნებაში. როგორც ეკლესიას, წმინდა ეკლესიას ერთმანეთი გვჭირდება. ერთმანეთის დანახვა გვჭირდება, ერთმანეთის გაგება გვჭირდება, ერთმანეთის ცნობა გვჭირდება, ერთმანეთის დახმარება გვჭირდება, ერთმანეთის მსახურება გვჭირდება. არც ერთი არა ვართ ისეთი ბრძენი, არც ერთი არა ვართ ისეთი წმინდა, არც ერთი არა ვართ ისეთი, რომ არ გვჭირდებოდეს ერთმანეთის დახმარება. ჩვენ ერთმანეთს ვავსებთ. ჩვენ ერთნი ვართ. ჩვენ ერთმანეთის დახმარება გვჭირდება. ამიტომაც, როდესაც ერთმანეთს უხვდებით, ჩვენ ვცდილობთ მოუსმინოთ ერთმანეთს, ვცდილობთ გაუგოთ ერთმანეთს, ვცდილობთ დავეხმაროთ ერთმანეთს, ვუთანაგრძნოთ ერთმანეთს, მივიღოთ ერთმანეთი, როგორებიც ვართ. შევეწიოთ,
გავამხნევოთ, ვანუგეშოთ. ჩვენ ერთმანეთის მიმღებნი ვართ. ჩვენ ერთმანეთისგან ვსავლობთ. ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება. შეათ ადამიანები. როგორ გითხრათ, ღმერთანაც და ადამიანებთანაც, როდესაც რამის სათხოვნელად მოდიან? ან რაღაცა საკითხისში გასარკვევად მოდიან? ან ღმერთთან მიდიან, ან ადამიანთან მიდიან? ხშირად მათ აქვთ პასუხი. იციან. იციან შედეგი. იციან რა უნდათ. აქვთ პასუხი. და ხშირად ადამიანები ნაკლებად მომსმენები ვართ. არც ლოცვის და არც ადამიანთან ურთიერთობის მთავარი ნაწილი არ არის მხოლოდ ილაპარაკო, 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 ილაპარაკო. ღმერთანაც მისვლის მთავარი ნაწილი არის ლაპარაკის შემდეგ გული გახსნა, ყური გახსნა, რომ მოისმინო. ხშირად ადამიანები ვერ ღებულობენ, იმიტომ რომ პასუხს არ ეძებენ. პასუხისთვის არ ეკითხებიან. როცა მე ისედაც ვიცი პასუხი, მე ნაკლებად მაინტერესებს სხვა რას მეტყვის, სხვა რით შემაგონებს. მე ხო ისედაც ვიცი. ამიტომ ამბობს წერილი, რომ უფრო მომსმენები ვიყოთ, როცა ღმერთთან მივდივართ. მოსმენა გვახასიათებდეს. მე შეიძლება მიმაჩდეს, ვფიქრობდე, რომ რაღაც ასე სწორია, ასე უნდა იყოს. მაგრამ მე ყველა შემთხვევაში უნდა ვიტოვებდე ადგილს. იქნებ ღმერთს ამაზე სხვა აზრი აქვს, სხვა შეხედულება აქვს. მე არაერთი შემთხვევა მქონია ცხოვრებაში, როდესაც დარწმუნებული შევსულ ვარ ჩემს ლოცვის ოთახში, ჩემი რაღაცა საჭიროებით, და თითქოს იმ საჭიროებაზე პასუხიც გამოჩდა, თითქოს გადაწყვეტაც მოვიდა, თითქოს იმ ჩემს ნატურაზე, იმ ჩემს ფიგზე, იმ ჩემს სურვილზე ვიღაცამ რაღაცა შემომთავაზა, ვიღაც ადამიანმა რაღაცა მითხრა, ვიღაცა რაღაცას დამპირდა, თითქოს ეს არის პასუხი. მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში შევსულ ვარ, გადამიმოწმებია, მილოცია, გული მომიდრეკია და თითქოს მადლიერებად კიც დამიწყია, მადლობა ღმერთო, რომ შენ დაინახე ჩემი გული, შენ დაინახე ჩემი სურვილები და აიაგერ პასუხი. მაგრამ ეს მადლიერება, მადლიერები დაწყებული ლოცვა სხვანაირად გაგრძელებულა და სხვანაირად დამთავრებულა. ღმერთს შემოუტრიალებია ეს საკითხი და სხვანაირად მოუტანია. და რაც უფრო მნიშვნელოვანია, მე არ გავბმულვარ იმ მახეში, რომელ მახესაც მე თვითონ ვირჩევდი. რომელი მახეც მე მეგონა, რომ ეს იყო პასუხი. ძვირფასებო, ქვეყნიერებაზე ბევრი ხმა მოდის. ქვეყნიერებაზე ბევრი შველა ისმის სხვადასხვა მხრიდან. მაგრამ სულ ერთი არ უნდა იყოს ჩვენთვის. საიდან მოვა ჩვენი შველა? საიდან მოვა ჩვენი ხსნა? საიდან მოვა ჩვენი პასუხი? საიდან მოვა ჩვენი დახმარება? თუ ეს ღმერთისგან მოდის, თუ ეს ღმერთისგან არის, უფრო მეტად იდგავ ფესვებს, უფრო მეტად ღრმავდები მის სიყვარულში, მის შემეცნებაში, უფრო მეტად იდგავ ფესვებს მასში. მაგრამ თუ ეს ღმერთისგან არ არის, მაგრამ შეიძლება სხვა დახმარება არის, შენ უფრო განგიზიდავს ეს ღმერთისგან, შენ უფრო გაშორებს ეს ღმერთისგან. ღმერთი არ გვაძლევს და არ მოგცევს ისეთ რამეს, რაც განგვიზიდავს მისგან,
ამიტომ ღირს მუხლის მოდრეკვა იმ შემთხვევაშიც კი, როცა მგონია, რომ რაღაცა ღმერთისგან არის. ღირს გადამოწმება ღმერთის წინაშე ადამიანის დაპირებისა, ღმერთის აღთქმასთან და ღმერთის ნათქვამთან. ღირს გადამოწმება თუნდაც იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ადამიანის ზეგავლენის ქვეშ არ აღმოჩნდე, ადამიანის მახეში არ გავება, რომ ღმერთის ხელში ვიყო და გავაგრძელო მის შემეცნებაში ზრდა. ზოგიერთ არასწორ დახმარებას, ზოგიერთ არასწორ რჩევას, ზოგიერთ არასწორ შველას შეიძლება თვეები და წლები დაშირდეს, რომ მისგან განთავისუფლდე. გააგრძელე ქრისტეში ცხოვრება. გააგრძელე გულმოდრეკი ცხოვრება მის წინაშე. ეს ითხოვს გარკვეულ მოშონეობას, ეს ითხოვს გარკვეულ შეუპოვრობას, ეს ითხოვს გარკვეულ გამძლეობასაც კი. ქრისტიანული ცხოვრების გზა უფრო გამძლეობაზე არის გათვლილი. ეს არ არის მოკლე გზა, ეს გრძელი გზა არის. ეს არ არის ცხოვრების პატარა მონაკვეთი. ერთ რაღაცას მიაღწიე, ერთ რაღაცაზე გაიმარჯვე, ერთი წარმატება, ერთი აღ... არა, ეს არ არის მოკლე სარბოლი გზა. თუ სპორტულ ღონისძიებას შევადარებთ, სირბილში არის ასე თქვათ სპრინტერული რბოლა, არა, რომელიც გათვლილია მოკლე მანძილზე სიჩქარეზე. მაგრამ არის სხვა რბოლაც, მარათონი, რომელიც გათვლილი არის გრძელ მანძილზე. პრინტერულ ბრძოლაზე უცბად უნდა აკრიფო სიჩქარე და უცბად უნდა მიხვიდე ფინიშზე. მაგრამ თუ ამას გამოიყენებ მარათონურ ბრძოლაზე, უცბად აკრიფე სიჩქარე, ბოლომდე ვერ მიაღწევ, ბოლომდე ვერ მიხვარ. ეს მარათონია, ეს გრძელი გზა არის და ამ გზაზე იმდენად სისწრაფე არა გჭირდება, რამდენათაც გამძლეობა გჭირდება, რამდენათაც შეთანხმება გჭირდება, რამდენათაც ღმერთის მოსმენა გჭირდება. მე მინახია და მე ვიცი ადამიანები, ღმერთის ვარსკვლავები, რომელსაც ჰქონდათ გამოფრწინებები, რომელთაც ჰქონდათ წარმატებები, რომლებიც ჩქარობდნენ, რომლებიც მირბოდნენ, რომლებიც მოსწრებაზე იყვნენ, მაგრამ სამწუხაროდ სადღაც ვერ იფხიზლეს, სადღაც ვერ შეანელეს, სადღაც გამძლეობაზე არ იმუშავეს, სადღაც ვერ შეთანხმდნენ უფალთან, სადღაც არ მოისმინეს. ყველაფერი რა ცხოვრებაში მოვიდა, იდეა, რჩევა ადამიანისგან, ყველაფერი მიიღეს, ყველაფერი დაიჯერეს, ყველაფერი გადაყლაპეს, არ გადახარშეს, არ გაანალიზეს, არ შეუთანხმდნენ უფალს, არ გამოიყენეს ყველაფერი ეს ღმერთის დიდებისთვის და მათი ვარსკვლავი ჩაქრა. ისინი დაეცნენ და მათთან ერთად ბევრი ადამიანი გაწბილდა, ბევრი ადამიანის რწმენა შეირყა. შეცნობის პროცესი არ არის სწრაფი პროცესი. უფლისული რო რაღაცაში შეგვეხება, უფლის ძალა რო რაღაცაში შეგვეხება, ასე გონია არ იქა. ყველაფერი გავიგე, ყველაფერი ვისწავლე, ყველაფერი ვიცი, აღარც რჩევა მინდა, აღარც ხვისი მოსმენა, აღარც ხვისი დარიგება, აღარც უფლისთვის დაკითხვა. ღმერთის სულს ახასიათებს დიდებულება, მაგრამ ეს დიდებულება ჩემი და შენი არ არის. ღმერთის სულს ახასიათებს ასეთი ძლიერება და სიდიადე, მისი პატარა შეხება თავს გმირად წარმოგადგენინებს, მისი პატარა შეხება თავს ლომად წარმოგადგენინებს, მისი პატარა შეხება გაფიქრებინებს, რომ უძლეველი ხარ, კლდე ხარ, შეუვალი ხარ. მაგრამ სანამ სისუსტეები გაქვს აზრებში,
სანამ სისუსტეები გაქვს არჩევნებში და გადაწყვეტილებებში, სანამ სისუსტეები გაქვს გრძნობებში, გააგრძელე გაძლიერება, გააგრძელე გამტკიცება, გააგრძელე მოზიარეობა, გააგრძელე მორჩილება, გააგრძელე თანდაბლობით მიღება ყველაფერი ამის, გააგრძელე გაზრდა, გააგრძელე შემეცნება, გააგრძელე ქრისტეს დამსგავსება. ვისაც გონია რომ დგას, ფხიზლად იყოს რომ არ წაიქცეს. წაქცევა არ ემუქრება წოლიარეს და დაცემულს. წოლიარე ვეღარ წაიქცევა, ის ისედაც წევს. წაქცევით შეიძლება წაიქცეს ის, ვინც დგას. და ვისაც გონია რომ დგას, ის ფხიზლად უნდა იყოს, ის ფხიზლად უნდა იყოს. ის ფხიზლად უნდა იყოს. სულის გრძნობებზე და ის ფხიზლად უნდა იყოს ეშმაკის მიერ შემოტანილ ანკეზე. სულის გრძნობის უყოყმანო მორჩილება უნდა ისწავლოს და ეშმაკის აზრის მიუღებლობა უნდა ისწავლოს და სულ ყველაფერი ეს აი აქ ტრიალებს, ყველაფერი ეს გონებაში ტრიალებს, ყველაფერი ეს ფიქრებში არის, სულ ყველაფერი ეს აზრებში არის. აზრებში შეიძლება მოვისმინო და მივიღოთ ქრისტეს აზრი. აზრებში შეიძლება მივიღოთ ეშმაკის აზრი, რა შინაგანად უძლურს, სუსტს, ხდის. მე რამდენჯერ დამართნია და როგორ მიკვირს ხოლმე, ღმერთით სულის ძალა გამოცდილი ადამიანი, როგორ შეიძლება რაღაცა მომენტში დაიცალოს, დასუსტდეს და უგრძნობელი იყოს. როგორ შეიძლება ღმერთის დიდებული სული და ძალით აღსილი ადამიანი, რომელიც მართლაც კლდეს გადაადგილებს, რომელიც მართლაც მტერს განდევნის, რომელიც მართლაც უძლეველი არის ღმერთის სული და ღმერთის ძალით, მართლაც ვერაფერი ვერ დადგება მის წინ, მაგრამ როგორ შეიძლება დაიცალოს, როგორ შეიძლება უგრძნობელი გახდეს, როგორ შეიძლება უხასიათო იყოს, როგორ შეიძლება დასუსტდეს იქამდეს, რომ ეჭვები დაუშვას, ეკლესიაში მოსვლა არ უნდოდეს, იცოდეს რომ ლოცვა არის და არ ილოცოს, მარხვები არის და არ იმარხულოს, ღმერთის ეკლესია ელოდება და ის კიდევ სახში დარჩეს და გამოტოვოს. როგორ შეიძლება? როგორი შეუთავსებლობა არის, როგორი უკიდურესობა არის? და ეს იქნება მანამ, სანამ არ გავძლიერდებით შინაგან კაცში, არ გავძლიერდებით და არ გავიზდებით მის შემეცნებაში, სანამ არ გავიდგავთ ფესვებს ღრმად მის სიყვარულში, სანამ მთელი ჩვენი შინაგანი სავსე არ იქნება ქრისტეს სიხვალულში, მის ყველა გამოხატულებაში, და სანამ არ ვიქნებით აგრესიული ეშმაკის ყველა აზრზე, ყველა მოწვილ ფიქრზე, ყველა მის გრძნობაზე, ყველა ვერიმაზე, რომ ჩვენი არჩევანი შევწყვიტოთ, რომ ჩვენი მიძღონა დავამდაბლოთ, რომ ერთგულება შევასუსტოთ, რომ მორჩილებაზე უარი ვთქვათ, რომ გადავდოთ ღმერთის სიტყვა და ჩვენი ნებით ავირჩიოთ ცხოვრება. ეს მანამ გაგრძელდება, სანამ არ გავძლიერდებით. მაგრამ როცა გავძლიერდებით და როცა შინაგან კაცში მტკიცენი ვიქნებით, ნახეთ მე-21 მუხლები, ხოლო მას, ვისაც ჩვენში მოქმედი ძალით შეუძლია განუზომლად მეტის კეთება, ვიდრე ჩვენ თხოვთან ვფიქრობთ, მას დიდება ეკლესიაში, ქრისტე იესოში და ყველა თაობაში უკუნითი უკუნისამდე. ამენ. მომისმინეთ, მას შეუძლია ჩვენში მოქმედი ძალით კეთება, თანაც განზომლად მეტის, ვიდრე თქვენ თარ ფიქრობთ.
მაგრამ ის აკეთებს ჩვენში მოქმედი ძალით. როგორ ხშირად არის ჩვენში ყოფი მისი ძალა უმოქმედო, გამოუხატავი. როგორ ხშირად არის რომ შეიძლება ადამიანებს, ვინც ქრისტეს არ იცნობენ, არ მივაწოდოთ სიცოცხლის წყალი, რომელიც ჩვენში არის. ადამიანები, რომლებიც ავათარიან, არ ვილოცოთ, რომ უფალი შეეხოს და უფალმა განკურნოს. აი ეს ძალა, აი ეს სიმდიდრე ღმერთისა, რომელიც ჩვენში არის, ღმერთი ელოდება, რომ ის გამოთავისუფლდეს, ის გამოვლინდეს, ის გამოიხატოს. ღმერთი გველოდება თითოეულ ჩვენთაგანს, მთელს ეკლესიას, ქრისტეს სხეულს, რადგან იესო აპირებს, რომ მისი სხეულის მეშვეობით, თავისი ეკლესიის მეშვეობით, თითოეული წევრის მეშვეობით გამოვლინდეს, იმოქმედოს, გამოიხატოს. ეს ძალა ყოვილად არ არის. ეს ძალა მისგან არის. ეს ძალა მისგან არის. ეს ძალა გვაძლიერებს. ეს ძალა გვამტკიცებს. ეს ძალა გვზრდის. ეს ძალა შემეცნებას გვაძლევს. ეს ძალა გვავიწყებს ჩვენ საჭიროებას და გადავერთვებით მასზე, რადგან მას უკეთესად შეუძლია დააკმაყოფილოს ჩვენი საჭიროებები. მისი სიბრძნე აღმატებულია, მისი გონიერება აღმატებულია, მისი სიყვარული აღმატებულია, მისი წყალობა აღმატებულია და საერთოდ, როდესაც მოციქული ლაპარაკობს მისი ძალის დიდებულებაზე, ის ლაპარაკობს ისეთ რაღაცაზე, რაც გაცილებით დიდია, გაცილებით აღმატებულია, გაცილებით ძვირფასია, გაცილებით მეტი სიმდიდრეა, ვიდრე ჩვენ ამისი წარმოდგენა შეგვიძლია, ვიდრე ჩვენ ამისი გაფიქრება შეგვიძლია. ის აღემატება ყველაფერ იმას, რაც ჩვენ შეიძლება ვიცოდეთ, რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ. ის აღემატებულია თავის დიდებულებაში და როდესაც მასზე ვართ გადართულები და როდესაც იმას ვფიქრობთ, რომ გამდიდრდეთ მისი ძალის სიმდიდრეში და ამავე დროს გამოვლინდეს ის ჩვენი ცხოვრებიდან, გამოიხატოს ის ჩვენი ცხოვრებიდან, მაშინ მისი ადიდება და მისი დიდების გამოვლენა ყველა თაობაში, ამ თაობაშიც, ისევე როგორც იყო წინა თაობებში და იქნება შემდგომ თაობებში. ჰალელუია, დიდება იესოს ამისთვის. დღეს ჩვენ კარგი დამოწმება მოვისმინეთ. ჩვენ არ უნდა შეგვცხვეს იესოს დამოწმების. თუმცა ამ დიდებულებას თიხის ჭურჭლებში ვატარებთ და ეს აფუჭებს საქმეს ხშირად, რომ თიხის ჭურჭელია, მაგრამ გამოსავალი არის ერთი: შინაგან კაცში გამტკიცება, შინაგან კაცში გაძლიერება. და ბოლოს, ამიტომ გემუდარებით ამბობს პავლე, მოიქეს ითი მოწოდების ღირსად, რომელშიც მოგიწოდეს, მთელი თავმდაბლობით, თვინიერებით, სულგრძელობით შეიწნარეთ ერთმანეთის სიყვარულით, ეცადეთ შეინარჩუნოთ ერთობა მშვიდობის საკვრელით. ეცადეთ შეინარჩუნოთ ერთობა. ის მოუწოდებს, რომ ყველამ იმ მოწოდებაში, იმ მოწოდების ღირსად მოიქცეს, რაშიც მოწოდებულია. ჩვენ როგორც ღმერთის შვილებს, ღმერთის დიდებული სულის ძალის მქონეებს ჩვენ შინაგან კაცში, ჩვენ ვართ ზეგავლენის მატარებელნი. ჩვენ ზეგავლენას ვახდენთ
ქვეყნიერებაზე, ადამიანებზე. თუ ეზე გავლენა ხდება ჩვენზე, თუ აი ამ ზე გავლენას რომ ღმერთი ჩვენშია, ცვლის ჩვენს ცხოვრებას. და თუ ჩვენ მოწოდების ღირსად ვიქცევით, ჩვენ ჩვენი მოწოდების არეალში, სფეროში გვაქვს ზე გავლენა, გვაქვს ძალაუფლება. ოჯახში, სამეზობლოში, სამსახურში, ჩემი მსახურების, საქმიანობის სფეროში მე მაქვს ზე გავლენა. ოღონდ თუ არ ვაქროფ აი ამ სინათლეს, თუ არ მცხვენია ჩემი ქრისტესი, თუ არ მერიდება ვთქვა, რომ მე ღმერთის შვილი ვარ, მორწმუნე ვარ, შეიძლება არ მწამს ისე, როგორც ამ ქვეყანაში უმრავლესობას წამს, მაგრამ მაინც მწამს. იესო მწამს. ჩემი ცხოვრება მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. ჩემი ქცევა მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. ჩემი სინათლე მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. ჩემი გონიერება და სიბძნე მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. ჩემი სულგრძელობა და დიდსულოვნება მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. ჩემი წყალობები და სიკეთეები მეტყველებს ამაზე, რომ იესო მწამს. გაჭირვებაში ჩემი ძალა და გამძლეობა მეტყველებს, რომ იესო მწამს, რადგან არ უტყდები დიდება უფალს ამისთვის. და მას არ აქვს მნიშვნელობა რა მქვია, ამას არ აქვს მნიშვნელობა ბევრს როგორ სწამს და ჯერა. ბევრი ყოველთვის მართალი არ არის, უმრავლესობა ყოველთვის სწორი არ არის. მართალი და ჭეშმარიტი იესო ქრისტე არის, და ეს იესო ქრისტე შენში არის, და ეს არის სინათლე თუ მისცემ ამის უფლებას, და ეს არის მარილი თუ მისცემ ამის უფლებას. თუ არ შეგცხვება და მოგერიდება, თუ უკან არ დაიხევ, თუ მისცემ ამის უფლებას, ის არის სიცოცხლე და შენში მყოფის დიდებულება, ზეგავლენა, ზემოქმედება აუცილებლად გამოჩნდება, აუცილებლად გამოვლინდება. შეუძლებელია სიმდიდრე დაიმალოს, შეუძლებელია სინათლე ჩაქორეს, შეიძლება ჭეშმარიტება ძლეული იქნას, შეუძლებელია იესომ თავის ხალხს უღალატოს, შეუძლებელია ის ერთგულია თავისი ერის, თავისი ეკლესიის. დიდება იესოს ამისთვის, როგორც წერია, მას დიდება ეკლესიაში, ქრისტე იესოში, ყველა თაობაში, უგუნითი უგუნისამდე. ჰალელუია, დიდება იესოს. შენ ახარ დიდებული ეკლესიის ნაწილი. ჯერა რომ შენ დიდებული ეკლესიის ნაწილი ხარ, ეხლა უკეთესი შედეგია. ამ რწმენით იცხოვრე, ამ რწმენას დაემორჩილე, ეს რწმენა გამოხატე და გამოავლინე სიტყვით და ქცევით. ეცად ეს სიტყვასა და ქცევა შორის ნუ იქნება განსხვავება. თორე დააეჭვებ ადამიანებს, თუ ერთს ამბობ და მეორეს აკეთებ, რასაც ამბობ ის გააკეთე, და თუ ვერ აკეთებ, ამისთვის ბოდიში მოიხადე, რომ ადამიანები არ დაეჭო, ადამიანები არ გააორო. თუ ადამიანები გიცნობენ როგორც მორწმუნეს, მას იმედი აქვთ შენი, რადგან შენ მორწმუნე ხარ. ნუ გაუწმილებ ადამიანებს იმედს, ნურც სიტყვით და ნურც საქმით. დიდება იესოს, დიდება უფალს. ეძებე შენი მოწოდება, მოიქეცი შენი მოწოდების ღირსად და განახორციელე იესო ქრისტეს ზეგავლენა, რომელიც შენში არის, აი ზალა ადამიანებზე. ქვეყნიური ადამიანები ამ ქვეყნიერებისთვის ცხოვრობენ და ძალიან რთულია მართან ურთიერთობა, მაგრამ სიყვარულით, სულგრძელობით და შენში ყოფი ძალის გამოვლენით ბევრ რამე შეძლებ, ბევრი რამე გამოგივა. დიდება იესოს.